1.400 cuburi metri არის მიწის სამუშაო და 1.200 უკვე გაკეთებული არის პირველი დეკემბრიდან დაიწყეს მუშაობა. კარგი, კარგი. 23-ში ეს მონაკვეთი უკვე გაიხსნება. 23-ში. Da, 24-ში უკვე ეს მონაკვეთი 24 თვიანია და შესაბამისად უწევს გაზაფხულზე 24-ის და 24-ის ბოლოსკენ 30 თვიანია. Bakurtsi Khetsnoris proiecti, sadats mobilizatsia mimdinareobs da shesabamisat eset male daitsqeba. Ai am proiektebis gatvalisinebit realurat chven akhlob 950 milioni lari ukve. Ai am proiektebit aris tsarmodgenili 10 lian gamitarebis strategiashi 2 miliardi lari sheileba etkvas rom nakhvari ukve ai am aktivuri samushauebis da mosamzadebeli samushauebis statusit aris. Garda amisa, batono Irakli, 17 proiecte, უკვე შიდა სახელმწიფოებრივ გზებზე მიმდინარეობს, რომლის ფარგლებში 70 კილომეტრამდე გზა გაკეთდება, აი ეს არის 30 კილომეტრიანი მონაკვეთი, უკვე გუმბათი ხილსა საბათლოს მიმართულებით, 67-იანია, სულ და ეს 27 იყო დარჩენილი და წელს ესეც დამთავრდება. Ძალიან მოცულობითი სამუშაოებია, მაგრამ ძალიან მაღალი მობილიზაციის ხარჯზე რეალურად მოხერხდა რომ აი ეს შედეგი ძალიან აქტიური ტემპით მიმდინარეობს კახეთის მაგისტრალის მშენებლობა. 85 კილომეტრიანი გზის აშენება არის დაგეგმილი. 4 ზოლიანი ასფალტო-ბეტონის და ბეტონის მონაკვეთები არის. ამჟამად ინტენსიური სამუშაოები მიმდინარეობს თბილისის საგარეჯოს 35 კილომეტრიან მონაკვეთზე, რომელიც თავის მხრივ სამ მონაკვეთად არის დაყოფილი. 23 წლიდან უკვე პირველი მონაკვეთის გახსნა არის დაგეგმილი, ხოლო მთლიანად 35 კილომეტრიანი მონაკვეთი უკვე 2024 წლის ბოლოსთვის დასრულდება. ამავდროულად მსოფლიო ბანკის მიერ უკვე დამტკიცდა შესაბამისი სესხი საგარეჯო ბადიაურის მონაკვეთისთვის და შესაბამისად სატენდერო, ასე ვთქვათ, მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს და აღნიშნული მონაკვეთიც გამოცხადდება. 17 მსხვილი სარეაბილიტაციო პროექტი მიმდინარეობს, რომელიც 70 კილომეტრამდე გზის რეაბილიტაციას ითვალისწინებს. გამოსარჩევი არის გუმბათი ხირსა საბათლოს მიმართულება, 67 კილომეტრიანი გზა, საიდანაც 27 კილომეტრი არის დარჩენილი და ამჟამად მან მიმდინარეობს სამუშაოები და წლის ბოლოს დასრულდება. Ასევე უმნიშვნელოვანესი თიანეთი ახმეტას დამაკავშირებელი გზის 30 კილომეტრიანი გზის რეაბილიტაცია, რომელიც უკვე ორ რეგიონს აკავშირებს და სულ 9 საათში იქნება შესაძლებელი კახეთიდან მცხეთა მთიანეთში მოხვედრა. Ასევე ალავერდის გზა ძალიან მნიშვნელოვანი. Მთლიანობაში შეიძლება ითქვას, რომ ათწლიანი გეგმის შესაბამისად, რომელიც პრემიერ-მინისტრის ინიციატივით იქნა შემუშავებული, 2 მილიარდი ლარი არის გათვალისწინებული კახეთში საერთაშორისო და შიდა სახელმწიფოებრივი გზების განვითარებისთვის. ამასთანავე ინტენსიურად მიმდინარეობს მუშაობა დაგეგმილ პროექტებთან მიმართებაში, რომელიც ასევე წელს გამოცხადდება. მთლიანობაში 150 მილიონი ლარის პროექტებზე არის საუბარი კახეთში და აქაც გამოვარჩევდით გომბორის რეაბილიტაციას და ასევე თუშეთის გზის უსაფრთხოების გაუმჯობესების ღონისძიებების სამუშაოებს, რომელიც ამ გზას ნამდვილად ბევრად უფრო უსაფრთხოს გახდის და შესაბამისად ეს იქნება ნამდვილად დიდი ხელშეწყობა თუშეთის შემდგომი ტურისტული და მისი დიდი პოტენციალის განვითარებისთვის.